მოგესალმებით მათე მოტორსის განახლებული შოურუმიდან. მოდით დღეს განვიხილოთ ჩვენი მთავარი ბრენდი, რომელზედაც ჩვენ ვმუშაობთ, ეს არის ჯეტური. ჯეტურის ყველაზე პოპულარულ მოდელს, რომელიც არის დაშინგი, ეს არის სრულიად ახალი დაშინგი, ნულოვანი გარბენი აქვს, ახალი პარტია გვაქვს მიღებული, ასე რომ იჩქარეთ, რაოდენობა შეზღუდულია. წარმოგიდგენთ ჯეტურ დაშინგის ასეთ გამორჩეულ ინტერიერს, ეს არის ტყავისა და ალკანტარას ძალიან მაღალი ხარისხის ინტერიერი. ჩვენ გვაქვს ასეთი წითელი ნაწილები, წითელი კანტები შავ ტყავზე, რომელიც გამოიყურება ძალიან განსხვავებულად და განსაკუთრებულად. აქ არის წარმოდგენილი მობილური სუსადენო დაფა, ორი ცალი, რომელიც წენის iPhone-საც და Samsung-საც. ამას აღვნიშნავ, იმიტომ რომ ჩვენთან იყო მოსული მომხმარებელი, რომელმაც გვითხრა, რომ ახალი პრადო მყავს, რომელიც Samsung-ს არ ტენისო. და რაც დამეთანხმებით არის ცოტა არ იყოს უცნაური, იმიტომ რომ როდესაც გამოდის ახალი ავტომობილი, წესით ის უნდა იყოს მორგებული ყველანაირ მომხმარებელზე. მადლობა ყურადღებისთვის. ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ჯეტურ დაშინგის შეძენის დროს გაითვალისწინეთ. ჩვენ გვაქვს, ესე იგი, წარმოდგენილი მოდელები, რომელთაც აქვთ რუსული და ინგლისური მენიუც, მე მგონი ესპანური მენიუც აქვს. ყოველ შემთხვევაში აქვს ასევე ხმოვანი ასისტენტი, რომელსაც ეს ორი ენა ესმის. აქედან გამომდინარე, როდესაც ეტყვით, რომ ჩაწიე ფანჯარაო, ის გაიგებს. წელს ჩვენთან დეკემბერში მათე მოტორსში მოვიდა ჯეტურების წვიმა, გვაქვს წარმოდგენილი ძალიან ბევრნაირი მოდელი, გვაქვს X50 პლუსი, რომელიც ბევრჯერ მოიკითხა მომხმარებელმა, გვყავს ასევე X70 პლუსი, რომელიც აგრეთვე ძალიან პოპულარულია. გვაქვს და გვაქვს, რა თქმა უნდა, ჯეტური დაშინგი, ყველაზე ცნობილი მოდელი, ყველაზე მოთხოვნადი მოდელი, რომელიც არის აი ესეთი გამორჩეულად კარგი. და წარმოგიდგენთ კიდევ, გრძელდება ეს წვიმა. უსასრულო წვიმა გვაქვს ჯეტურ დაშინგის. და წარმოგიდგინოთ ჩემი პირადი ფავორიტი ჩვენ შოურუმში. ეს არის Exeed VX. Exeed არის მაღალი კლასის ავტომობილი. ამ ავტომობილს ასევე ეწოდება პრეზიდენტის კომპლექტაცია. იქიდან გამომდინარე, რომ არის ძალიან მაღალი ხარისხის ინტერიერი, აქვს 7 სავარძელი, არის სუპერკომფორტული, შიგნიდან არის სულ ეკრანები და სულ დინამიკები, აქვს Sony-ს აუდიო სისტემა. არის ოთხივე წამყვანი თვლებით, 2.0 ტურბირებული ბენზინის ძრავი და რა ვიცი, ყველაფერი კარგია, 10 წლიანი გარანტია მოყვება. ამიტომ არის ჩემი ფავორიტი მთელ შოურუმში. წარმოდგენილი გვაქვს ძალიან განსაკუთრებული მოდელი BYD-ს ბრენდში. BYD მოგეხსენებათ არის ელექტროებში საუკეთესო ბრენდი, ძალიან მაღალი კლასის. BYD არის ერთადერთი ბრენდი, რომელიც ზუსტად იმდენს გაივლის, რამდენიც ქარხნულად უწერია. ეს არის მოდელი Song Plus-ი, სრულიად ახალი არის, ნულოვანი გარბენი აქვს, ესეც ახალი ჩამოყვანილი გვაქვს. BYD-ს აქვს 600 კილომეტრიანი რესურსი, რაც იმას ნიშნავს, რომ რადგან BYD-ს ბრენდია, ზუსტად 600 კილომეტრს გაივლით. ასე რომ მობრძანდით ჩვენთან, ნახეთ, გაატარეთ, ეკოლოგიას ზრუნვა ასწორებს. და რა თქმა უნდა გელით მათე მოტორში ყოველ დღე 10-დან 7 საათამდე კვირის გარდა. მობრძანდით გვეწვიეთ, წარმატებებს გისურვებთ, კარგად იყავით.